ისტორია ადამზე და ევაზე არასდროს არ იყო ორ ადამიანზე ბაღში. არც ვაშლზე, არც მოლაპარაკე გველზე, არც დაუმორჩილებლობაზე. ეს ხაპარია. ადამი და ევა არ არიან ადამიანები, არამედ ორი ასპექტი, ერთი ცნობიერის, ერთი მთელის, ქალის და კაცის და პოლუსები წყაროდან, ნათელი არსებები, შიშების გარეშე, სხეულის გარეშე, ეგოს გარეშე. ისინი ცხოვრობდნენ ერთიანი ცნობიერით, სუფთა მევარში, სადაც არ არის არც სირცხვილი, არც განკითხვა, ან ილუზია. ერთიანსაც ქონია საზღვარი. არ შეიძლება განვითარება, თუ ყველაფერი ერთი და იგივე ხდება. ვერ აირჩევ, თუ არ გაქვს არჩევანი და სულმა თქვა, მინდა გამოვცადო კონტრასტი, მინდა დავივიწყო. ასე შევიდა სიკეთისა და ბოროტის ცოდნის ხეში. არა პირდაპირი მნიშვნელობით ხეში, არამედ დუალურობის გააქტიურების სიმბოლოში. ჭამუნაყოფი ნიშნავს თქვა, მე მზად ვარ განვიცადო ყველაფერი, ნათელი და ბნელი, ტკივილი და სიამოვნება. ილუზიით გავლით, რომ დავბრუნდე, ბრძენი. გველი ეშმაკი არ არის. ეს კუნდალინის ენერგიაა, ენერგია გამოღვიძების, კოდირებული ჩვენს დნმ-ში. რელიგიამ გველი გადააქცია მტრად, იმიტომ რომ ის საფრთხეს უქმნის კონტროლს. რადგან როცა შენ იღვიძებ, აღვიძებ შინაგან ცოდნას, შენ აღარ გჭირდება შუამავალი შენსა და ღმერთს შორის. და როცა ევა მიგემა ნაყოფი, მან არ გაწირა სამყარო, მან გააღვიძა ის, მან დაინახა თავისი თავი, გააცნობიერა, ასე გაჩნდა ეგო, დაიწყო გაყოფა. დაცემა ეს სასჯელი არ არის, არამედ დაღმართები განზომილებებში. სული გახდა ფორმა, ცნობიერი გახდა ხორციელი. დედამიწა გადაიქცა გამოღვიძების სკოლად. როცა ვიბადებით, გვავიწყდება ყველაფერი. ჩვენ რომ ყველაფერი გვახსოვდეს, არ იქნებოდა ზრდა, არ იქნებოდა ძიება, არ იქნებოდა გადასხვაფერება. და მთავარი გზა ეს არის. შენ აქ იმისთვის არ ხარ, რომ იყო იდეალური. შენ აქ ხარ, რომ განიცადო, ამაღლდე, დაბრუნდე. არა იმიტომ, რომ შენ უძლური ხარ, არამედ იმიტომ, რომ შენ რჩეული ხარ. საკმარისია ზღაპრები, გაიხსენე ჭეშმარიტება.